გამარჯობათ. საღამო მშვიდობისა, გისმენთ. ღვინო მინდა ვიყიდო. რომელი ღვინო გნებავთ, შავი თუ თეთრი? ერთი ბოთლი შავი მინდა, ერთი თეთრი. როგორი ღვინო მოგწონთ? მშრალი, ნახევრად მშრალი თუ ტკბილი? იცით, ტკბილი ღვინო არ მიყვარს. ნახევრად ტკბილი მირჩევნია. წითელი ღვინო გნებავთ? გვაქვს მშრალი საფერავი, ნახევრად ტკბილი უსახელაური და ხვანჭკარა. ძალიან კარგი. მომეცით ერთი ბოთლი ნახევრად ტკბილი უსახელაური. რომელი თეთრი ღვინო გაქვთ? გვაქვს მშრალი რქაწითელი, თეთრი ღვინო და ცოლიკაური. ვიცი, რქაწითელი კარგი ღვინოა. ცოლიკაური როგორი ღვინოა? ცოლიკაურიც მშვენიერი ქართული ღვინოა. ღია ოქროსფერი, სასიამოვნო მომჟავო გემოთი, ფორთოხლისა და გრეიფრუტის არომატით. ალბათ კარგი ღვინოა ცოლიკაური, მაგრამ მე არ ვიცი მისი გემო. გინდათ გასინჯოთ, აი ინებეთ. მართლაც ლამაზი ფერისაა და სასიამოვნო სურნელიც აქვს. კარგი ღვინოა. მომეცით ერთი ბოთლი რქაწითელი, ერთიც ცოლიკაური და ერთი ბოთლი უსახელაურიც. კარგი არჩევანია, ინებეთ. აი, აიღეთ ფული, დიდი მადლობა. ინებეთ ხურდა. გემრიელად მიირთვით და კიდევ მობრძანდეთ ჩვენთან.